შინაგასახდა სამი სონ დაიწყო კამპანია ეს არის რომ მესამე ღონისძიება ემეგობრე პოლიციას რომლის მთავარ მიზანს წარმოადგენს მოსახლეობის მოგვიერების ამაღლება საპოლიციო საქმიანობის შესახებ იმუფლებების შესახებ რაც ჩვენს მოქალაქეებს აქვს და როგორ დაიწყოთ მათ პოლიცია როცა ამის საჭიროება იქნება ჩვენ ხვდებით ბავშვებს ასევე შევიდოთ სკოლებში სადაც მათ უფრთხილდება როგორც საგზაო მოძრაობის წესები ასევე პოლიციის უფლებამოსილებებს ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო კამპანია ხედავთ რომ ძალიან დიდია ჩართულობა და დაინტერესება განსაკუთრებით ბავშვების მხრიდან რაც დარწმუნებულია რომ მისასალმებელია და რა თქმა უნდა გაგრძელდება ეს სხვა დიდ ქალაქებში და მოიცავს თითქმის მთელ საქართველოს უკვე მესამე ქალაქში ტარდება კამპანია ემეგობრე პოლიციას რომელიც მიზნად ისახავს როგორც ნობიერების ამაღლებას, ისე გაცნობას იმ სპეცტექნიკის და საქმიანობის, რაზაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეული სტრუქტურული დანაყოფი ყოველდღიურად ეწევა ქვეყნის სტაბილურობისა და სიმშვიდისათვის, აქ წარმოდგენილი ტექნიკა და საშუალება ნათლად ასახავს იმ მნიშვნელოვან და საჭირო საქმიანობას, რაც არის მარცხისრიგისა და სამოქალაქო უსაფრთხოების დაცვა და უზრუნველყოფა. მნიშვნელოვანი არის ასეთი ტიპის აქტივობები, რათა კიდევ ერთხელ ხაზი გაეშვას პოლიციის როლს საზოგადოებრივ ცხოვრებაში. 112 ფარგლებში ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ძალიან საინტერესო სტენდი, სიცოცხლის სტენდი, სადაც არის რეალური ზარები. დღეს ძალიან ბევრ აქტივობას ჩავერთეთ და პოლიციის შესახებ ძალიან ბევრი რამ გავიგეთ და ჩვენ ვფიქრობ გამოგვადგება მომავალში, რომ პოლიციასთან მეტი ურთიერთობა დაამყაროთ. ძალიან მომეწონა დღევანდელი დღე, რადგან პოლიციელებთან ერთად უამრავი რამ გავაკეთე, გადავიღე ფოტოები, მივიღე მონაწილეობა აი ამ აქტივობაში, სადაც უნდა გავაკეთებინა 112-ის საქმიანობები.